მოძრაობის პოლიცსაბჭოს წევრი ბესო შენგელია აცხადებს, რომ ქვეყნის ხელისუფლება საქართველოს მოქალაქეების ზურგს უკან რუს ოკუპანტებსა და აფხაზ სეპარატისტებს საწვავით ამარაგებს. მისივე მტკიცებით, საწვავი დე-ფაქტო აფხაზეთის სახელმწიფო საწარმოს აფხაზ ტოპს მიაწოდა კომპანია სოლიდუსმა, რომელიც შენგელიას განმარტებითვე ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებული ბიზნეს სქემის ნაწილია. ოპოზიციონერი პოლიტიკოსი მომხდარს მოღალატეობრივ სქემას უწოდებს. კიდევ რას ამბობენ ამ თემაზე ოპოზიციისა და მმართველი პარტიის წარმომადგენლები. ამ საკითხის დეტალებს მაგდა ბლუაშვილი გაეცნო და ამ თემაზე უფრო ცლად ის პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. მაგდა გისმენთ. დგას თუ არა ოკუპირებულ აფხაზეთში საწვავის შეტანის უკან ქართული ოცნება და პირადად ბიძინა ივანიშვილი ეს საკითხი დღეს კიდევ ერთხელ გახდა აქტუალური მას შემდეგ რაც ჩვენ ვიხილეთ ბესო შენგელიას ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი წევრის ბრიფინგი ის პირდაპირ ამბობს რომ უკვე ოფიციალურად დადასტურდა ის რომ ქართული ოცნება ახლა ატყუებს ქართველ ხალხს და ისინი საწვავს აწვდიან როგორც რუს ოკუპანტებს ასევე სეპარატისტებს დღეს ბესო შენგელიამ ბიძინა ივანიშვილის ჯიბის კომპანია უწოდა სოლიდუს, რომელიც არსებული ინფორმაციით სწორედ აფხაზეთს, ოკუპირებულ აფხაზეთს ამარაგებდა საწვავით. აქვე ჩვენ მისი მხრიდან მოვისმინეთ განცხადებები, რომ ამ სქემის სათავეში დგას სწორედ ისეთი კომპანია, რომელიც დაკავშირებულია როგორც ბიძინა ივანიშვილთან, ასევე მის ძმასთან, ალექსანდრე ივანიშვილთან. ოფიციალურად დადასტურდა ის, რასაც ამ ხნის განმავლობაში ხშირად ვამბობდით, ბიძინა ივანიშვილის რეჟიმი საქართველოს მოქალაქეების ზურგს უკან რუს ოკუპანტებსა და სეპარატისტებს საწვავით ამარაგებს. ეს არის პირდაპირ მოღალატეობრივი სქემა საქართველოს ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ. ივანიშვილის ჯიბის კომპანია სოლიდუსმა საწვავი ჩააბარა სეპარატისტულ სახელმწიფო საწარმო აფხაზ ტოპს, რომელიც 2021 წლიდან ოპერირებს როგორც სახელმწიფო უნიტარული საწარმო აფხაზეთის საწვავის კომპანიის სტატუსი. აფხაზ ტოპის 51%-იან წილს ფლობს რუსული სახელმწიფო გიგანტი როსნეფტი და მისი შვილობილი კომპანია როსნეტ აფხაზია. ამ სქემის სათავეში დგას საწვავის მომწოდებელი კომპანია რამსფოლი, იგივე კონექტი, რომელიც არაერთი ჟურნალისტური გამოძიებით დგინდება, რომ პირდაპირ გადაჭაჭულია ბიძინა ივანიშვილთან, მის ძმასთან ალექსანდრე ივანიშვილთან, ასევე გადაჭაჭულია ვანო ჩხარტიშვილთან. ეს გახლავთ ახლა ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების პოზიცია, თუმცა ამ საკითხთან დაკავშირებით გარკვეული სახის კითხვები უჩნდებათ სხვა ოპოზიციონერ პოლიტიკოსებსაც, მათ შორის უნდა უთხრათ მაყურებელს და შევახსენოთ, რომ პარტია გახარია საქართველოსთვის დეპუტატებმა სადეპუტატო კითხვით უკვე მიმართეს პრემიერ-მინისტრს ირაკლი კობახიძეს და ახლა საინტერესოა მას ექნება თუ არა კონკრეტულ კითხვებზე შესაბამისი პასუხები, რაც შეეხება სხვა ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს, ჩვენ მათ შორის დღესაც მოვისმინეთ განცხადებები, რომ არაერთი კითხვა არსებობს იმასთან დაკავშირებით თუ როგორ მიეწოდება ოკუპირებულ აფხაზეთს საწვავი, რაზეც პასუხები სწორედ ქართულმა ოცნებამ უნდა გასცეს და შესაბამის გადაცდომებზეც მათივე თქმით პასუხისმგებლობა სწორედ მმართველ პარტიას ეკისრება. ქართული ოცნება ცდილობს, რომ აფხაზეთში საწვავის შეტანის საკითხი წარმოაჩინოს რაღაც ჰუმანიტარული დახმარების ჭრილში. ბუნებრივია, როდესაც ხდება საწვავის გადაზიდვა, როდესაც ამდენი კითხვის ნიშანი არსებობს. რა რაოდენობის საწვავი და რა სახეობის საწვავი შევიდა რეალურად ხომ არ ხდება ამ საწვავით დახმარება რუსეთის ომისა უკრაინაში ჭირდება ჩვენ მეტი კაფიობა, მეტი გამჭვირვალობა და მეტი სიმართლე საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეჭვები არის საფუძვლიანი, ლეგიტიმური, არის რეალური და ამას შეიძლება გაცილებით უფრო მძიმე შედეგები ჰქონდეს. ეს საწვავი სადღაც სხვაგან გადის, ან რამე უსაფრთხოების რისკებია, თავიდან მომდე რა თქმა უნდა ქართული ოცნება ხელისუფლების პასუხისმგებლობაა, მაგრამ საყოფაცი ცხოვრების დონეზე რომ ჩვენ აფხაზებს საწვავი დავეხმაროთ, ამაში რანაირი პრობლემა არ არის პირიქით. ჩემი აზრით, მისასალმებელი არის, რომ ჩვენ ვეხმარებთ აფხაზებს და ისინი ამ საწვავს იღებენ და საყოფაცი ცხოვრების დონეზე მოიხმარენ. ამაში სულს მე ნამდვილად ვხედავ.
როგორც უკვე მოისმინეთ, ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ახლა ფიქრობენ, რომ ქართული ოცნება ამ საკითხს საზოგადოებას წარუდგენს ჰუმანიტარული დახმარების კონტექსტში და როგორც უკვე მოისმინეთ, ასევე არაერთი პრეტენზია აქვთ ოპოზიციონერ პოლიტიკოსებს და კითხვებიც უჩნდებათ, თუმცა განსხვავებული მოსაზრებები მოვისმინეთ ჩვენ თავად მმართველი გუნდის წევრების მხრიდან. ისინი ნამდვილად ვერ ხედავენ ვერანაირ პრობლემას, მეტიც ჩვენ მაგალითად ლევან მაჭავარიანის საპარლამენტო უმრავლესობის ერთ-ერთი წევრის მხრიდან მოვისმინეთ განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ოკუპირებულ აფხაზეთში საწვავის შეტანა ნდობის აღდგენას წარმოადგენს და როგორც ის აცხადებს, ხელისუფლების ოპონენტების ასეთი განცხადებები სწორედ ცრუ ნარატივების შემოტანას ემსახურება მიზნად. ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ რაღაცა ცრუ ნარატივი შემოაგდონ ამ შემთხვევაშიც. საწვავის შეტანა კონკრეტულად ხო ემსახურება სწორედ ნდობის აღდგენის პროცესი, იქიდან გამომდინარე, რომ ვიცით, რომ იქ არის საწვავის პრობლემა და შესაბამისად ეს ჰუმანიტარული დანიშნულებით შეტანილი საწვავი არის. იმაზე აპელირება, რომ თითქოს ამით რუსეთი მარაგდება, ნუ არ ვიცი, ხო პატარა ბავშვის ამას რა თქმა უნდა არ დაიჯერებს. ხო თუ რუსეთი ისე არის ჩვენზე დამოკიდებული, რომ საწვავი საქართველოს თუ არ მიაწოდა, ომი აქვს წაგებული, მაგ შემთხვევაში ჩვენ გაცილებით ძლიერები ყოფილვართ, ვიდრე რეალურად ვართ. შესაბამისად ეს არის რა თქმა უნდა რაღაცა საბავშვო ზღაპარს უფრო გავს. რეალურად ვინ დგას ოკუპირებულ აფხაზეთში საწვავის შეტანის უკან? ამ მთავარ კითხვას სვავს ახლა ოპოზიცია, თუმცა როგორც უკვე მოისმინეთ, განსხვავებული პასუხები აქვთ ქართულ ოცნებაში და მეტიც ისინი ოპოზიციის მხრიდან წამოსულ განცხადებებს საბავშვო თამაშსაც კი უწოდებენ.